საქართველოს მასშტაბით მოქმედ ყველა საჯარო და კერძო პროფესიულ კოლეჯში 2021 წლის მიღებისათვის ჩარიცხული სტუდენტებისთვის სასწავლო წელი დაიწყო. Სტუდენტთა პირველი ნაკადი მიიღო ევროპული სტანდარტების შესაბამისმა ახალმა პროფესიულმა კოლეჯმა მოდუსმა ქალაქ მარნეულში, რომელიც საზეიმოდ გაიხსნა. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აღჭურულ კოლეჯში პროგრამები მარნეულის და მისი მეზობელი მუნიციპალიტეტების საჭიროებების გათვალისწინებითა და ადგილობრივი ბიზნესის ჩართულობით დაინერგა. Марнеулში პირველად დაირეკა ზარი სტუდენტებისთვის. Марнеულის კოლეჯმა მიიღო სტუდენტები სხვადასხვა პროგრამებზე. Იქნება შეთავაზებული მრავალფეროვანი პროგრამები, როგორც ინფორმაციული ტექნოლოგიების, ასევე სოფლის მეურნეობის, სახელობო და სხვა მიმართულებებით. დაიწყო იმ პროფესიების სწავლება, რაც შრომის ბაზარზე მოთხოვნადია და ჩვენ გვაქვს ესეთი პირობა, რომ აბსოლუტურად ყველა გამოწვევას უპასუხებს კოლეჯი რუსთავის მოდუსთან ერთად და ეს იქნება დიდი შესაძლებლობა ყველა თაობის ადამიანებისათვის.